कावर जो पति से हूँ ले შეკრა შეკრა პატრული იმისთვის რომ ხალხის გვერდზე იყოს ეხლა ხალხის გვერდზე ხარ და იმისთვის მადლობა მაგრამ ჩვენც რომ აუცი ერთმანეთს დაუძლიერეთ მოარგვეგეთ ა დიახ ეკიპაჟი დაფიქსირებული არის ბატონო ეკიპაჟი დაფიქსირდა ხო ორივე ეკიპაჟი იყო არჩეს არა თქვენ ხო კანონ ანუ გამოსცემს ხო აბარებს რომ შეგიძლიათ ეკიპაჟზე ვერ გიფასო კარგი დიდი მადლობა